Presidentis Pitsis dadebis paralelurat saprotesto aktsia gaimarta Rustavelis gamzirze, nomer pirveli leiboristi dges archevnebis shedegebs saprotestobda. Arasaparlamento opozitsiis natsili parlamentis ezoshi mimdinare inauguratsias pirdapir etershi adevnebda rtvals. Mtavrobis oponentebi khonistsebas mukrzalebulad apasebden, tumtsa iqo shenishnots. Inauguratsiaze daupatijebel opozitsias Tamar Gogesashvili shekhvda. ლეიბორისტული პარტიის პოლიტიკური გეგმები ქართულ მშრომელთა ლიდერმა საზოგადოებას ინაუგურაციის დღეს გამართულ საპროტესტო აქციაზე გააცნო. შალვა ნათელაშვილი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებს და უკვე ფიცდადებულ და უფლებამოსილ პრეზიდენტს უნდობლობას უცხადებს. დღეიდან ჩვენ ვიწყებთ ბრძოლას პარლამენტის დაშლის და ახალი საპარლამენტო არჩევნებისათვის ხალხო. მთელი ერი დაირაზმოს ამისათვის. ლეიბორისტული პარტიის ლიდერისგან განსხვავებით, ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციას აფასებენ არასაპარლამენტო ოპოზიციის სხვა ლიდერები. ლევან ვეფხვაძისთვის ძველი პარლამენტის შენობაში წარმოდგენილი ცერემონიალი პრეზიდენტისთვის მინიჭებული უფლებამოსილების სიმბოლური იყო. ზოგადად სიმბოლიკას თავის დატვირთვა აქვს და რაღაცა გზავნილია ხა. 20-წუთიანი ინაუგურაცია, 3-წუთიანი სიტყვა, სადაც პრინციპში არც არაფერი არ იყო ისეთი განსაკუთრებული და რაღაცა ისეთი, რომელსაც შეიძლება რაიმე მოლოდინი ვინმეს ქონოდა, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს სიმბოლურად აგვიხსნეს, რომ ეს ფიგურა იქნება არაფრის მთქველი ქართულ პოლიტიკაში. კრიტიკული შენიშვნები აქვს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ლიდერს. ეს დამოკიდებულება, რაც ინაუგურაციაზე გამოჩნდა, ეს არის ალბათ საქართველოს ჯერ კიდევ დაკვირვების ქვეშ იმყოფება და იმედი მაქვს, რომ მომავალი ნაბიჯები ახალი ხელისუფლების იქნება ისეთი, რომ დასავლეთის ინტერესი და ყურადღება საქართველოს მიმართებაში იქნება უფრო სერიოზული, ვიდრე ინაუგურაციაზე გამოჩნდა. სადაც და გემოვნებით გაკეთებული ცერემონიალი და ახალი პრეზიდენტის შინაარსიანი გამოსვლა. ასე დაამახსოვრდა ქართული დასის ლიდერს საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის ინაუგურაცია. თუმცა ჯონდი ბაღათურია ამბობს, რომ ხევანელ ღონისძიებებს ორი მთავარი კომპონენტი აკლდა. აკლდა მთავარი კომპონენტი ამ ცერემონიალს. ეს იყო პირველ რიგში ქართველი ხალხი, რომელიც არესწრებოდა და კარგი იქნებოდა, რომ სწორედ ხალხის წინაშე დაედო მას ფიცი და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რასაც მთელი მსოფლიო ხედავდა, რომ ის იყო მარტო და იქ არ ესწრებოდა პოლიტიკური სპექტრი, ძირითადი შემადგენლობა. ახალი მემარჯვენეები ფიქრობენ, რომ ინაუგურაცია პრეზიდენტისთვის კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებამოსილებას შეესაბამებოდა. რაც შეეხება მის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო აი ახლა ამთვის ბოლოს უკვე ვილნიუსში მოაწერს ხელს პარაფერების ხელშეკრულებას, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ მკაფიოდ ნათქვამი, განსხვავებით წინა განცხადებებისა. ამიტომ იმ ფონზე, როდესაც უკრაინამ სამწუხაროდ უკან დაიხია, მე მგონი ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმას, რომ საქართველომ არ დათმოს პოზიციები და საქართველომ ბოლომდე მიიყვანოს დაწყებული საქმე. მიწვევის მიუხედავად საპარლამენტო ოპოზიცია ინაუგურაციას არ დასწრებია. ნაციონალურ მოძრაობაში დღევანდელ ღონისძიებებთან დაკავშირებით არც განცხადებები გაკეთებულა.